მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო და მოგაწოდოთ მთელი კვირის პროგნოზი. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭირდეთ აი ასეთი ყოველდღიური ჩანაწერები, ტაროს გაშლები, თემატური გაშლები, პროგნოზები, თვის პროგნოზები, კვირის პროგნოზები. ასე შემდეგ. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული და როცა გაფრთხილებული ადამიანი ეს ნიშნავს იმასაც, რომ თქვენ იქნებით უფრო ფრთხილად შეიარაღებული იქნებით აი ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით. რომ მოცემულ სიტუაციაში, მოსაოდნე სიტუაციაში უბრალოდ უფრო ფრთხილად იქნებით იმ პერიოდს, აი რომელ პერიოდზედაც მოგაწვდით ტარო ცოტა ისეთ გამაფრთხილებელ ინფორმაციას, აი იმ პერიოდს გაივლით ფრთხილად. ვერ შეგპირდებით, რომ 100%-იანი ინფორმაცია წამოვა, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, უბრალოდ 100%-იანი, როგორ ვერ გეტყვით, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ხომ გესმით? თორე ინფორმაცია რაც წამოვა, მე გეტყვით. ვერ გეტყვით, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც თქვენ ხართ ბევრნი. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად გასურველია პერსონალურად ტაროს გაშლა. ამაზე ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. დარჩეთ ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი სიტყვა დაიჭიროთ, რაღაც ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ თქვენთან მისადაგებული, რომ აი პირდაპირ გაგიგვირდეთ, რომ იტყვით აი ჩემზე საუბრობს, აი ჩემზე ამოვიდა ეს ინფორმაცია, აი მე მეხება. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგი ინფორმაცია და კარგი პროგნოზები ამოვიდეს. პირველი ტრადიციულად მოდით აბა შევეკითხოთ ტაროს თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ერთი კვირის პროგნოზი, ერთი კვირის იშლება თქვენთვის ოშო ძენ ტარო. პირად საკითხებში აბა ნახოთ, როგორ ხედავს პირად საკითხებს ერთი კვირის მანძილზე ოშო ძენ ტარო და რა პროგნოზი აქვს თქვენთვის. ნახოთ აბა, როგორ წარიმართება ურთიერთობა, როგორ წარიმართება დიალოგი, ეს ურთიერთობა შეწყდება, გაგრძელდება, დაოჯახება გერით ამ პიროვნებასთან, თუ რა იქნება, აბა ნახოთ. ერთი კვირის პროგნოზი. აქ არის ტოლვა. ინტერესი ერთმანეთის მიმართ, დიდი ენერგია ტრიალებს. წინ არის ყურებით, დღევანდელი დღით ცხოვრობთ. აქ არ ჩანს მაინცდამაინც თქვენი მომავალი, თუმცა პერსპექტივა, რომელიც მრავლის მთქმელია. წარსულზე რატო ხართ ჩაფხაუჭებული ესე? წარსულიდან გამოდით, ჩემო კარგო. იცით რა არის? აი რაღაც ნეგატიური ფიქრები გიტრიალებთ თვალში. არ გინდათ. იფიქრეთ მხოლოდ პოზიტიურად. გესმით? ჩაიხედეთ ყოველდღე სარკეში, ყოველდილით სარკეში, ან და დღის განმავლობაში რამდენჯერაც ჩაიხედავ სარკეში, თქვენ თავს უთხარით, რომ მე ვარ ბედნიერი, რომ ჩემს პარტნიორს ჩემთვის უნდა მხოლოდ სიკეთე, ჩემს პარტნიორს ვუყვარვარ სახელით, ესე დაასახელეთ თქვენი პარტნიორის სახელი. მე მას ვუყვარვარ, ჩემს გარეშე მას ცხოვრება არ შეუძლია. ეს არის ელემენტარული აფირმაციები, რომელიც უბრალოდ ადამიანმა უნდა გამოიყენოს ყოველდღიურად. ეს არის აუცილებელი. გესმით? ეს არ არის ჯადო. ეს არის ბუნებრივი აფირმაცია მუშაობს. აზრი, ფორმა, რომელიც მატერიალიზდება ჩვენი სურვილები, გესმით? და ყოველდღე იმუშავეთ აი ასეთნაირად, საკუთარ თავთან. ჩემს შეყვარებულს ვუყვარვარ, ბედნიერად ვგრძნობ თავს. მე მადლობელი ვარ სამყაროსი, რომ ასეთი ადამიანი გამომიგზავნა. და აი ყველაფერი პოზიტიური, ყველაფერი პოზიტიური, გესმით? რომ აი ამ აზრებმა, აი ამ აფირმაციებმა იმუშავონ თქვენს პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში. რაც შეეხება თქვენს მინდობას, აი იცით რა, დღევანდელი დღით ცხოვრობთ და იმდენად ბედნიერი ხართ ამ პიროვნებასთან ურთიერთობით, რომ ცუდზე არც გინდათ იფიქროთ და არც იფიქროთ,
რატომ დაიფიქროთ ცუდზე, თუ თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს? იფიქროთ მხოლოდ ბედნიერებაზე, იმისათვის, რომ აი ამ ბედნიერებამ გამოიღოს ნაყოფი და თქვენ დაოჯახდეთ. აი თქვენი ერთად ყოფნა ჰარმონიაში, ფიზიკურად და სულიერ დონეზე ჩანს. აი ნახეთ. შვენიერი, კარგი წყვილი ხართ. იცით რა არის ახლა, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, არ არის აუცილებელი, რომ აუცილებელი კი არა, შეუძლებელიც არის, რომ ეს ინფორმაცია იმდენ ადამიანზე რეზონირდეს, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩემი არხი. ეს შეუძლებელია, ხო ესეა? მაგრამ ვინც ამოირჩევთ ამ ვიდეოს, ვინც ახლა მიყურებთ და თვითონ მიხვდებით, რომ აი ეს ინფორმაცია თქვენია. გესმით? თქვენ თვითონვე მიხვდებით. და ბოლოს არის ესეთი პასუხი: არაფერი. აი ამაში მოიაზრება ყველაფერი და მოდით მე ახლა აი ამასთან დავსვავ ესეთ შეკითხვას. პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა, როგორ ხედავს? აი ამ ერთი კვირის მანძილზე. აი ამ ერთი კვირის მანძილზე როგორ ხედავს? ცვლილებების პერიოდი ჩანს. ცვლილებები, რაღაცა ცვლილება მოხდება თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა მინიშნებებს, რაღაცას შეამჩნევთ ამ ურთიერთობას. და მინდა გირჩიოთ, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს პერიოდი. რამე შეცდომა არ დაუშვათ. ან დაუშვათ კამათში, კამათი არ გადავიდეს ჩხუბში. ხომ გესმით? კამათი არ გადავიდეს ჩხუბში. ეს არის, რო ვიტყვენ, წყალქვეშა დინება, რაც გამოჩნდა ახლა აი აქ. თქვენი კარგი ურთიერთობა და სიფრთხილეები, რაც უნდა გამოიჩინოთ თქვენ აი ამ კვირაში, მომდევნო უახლოეს 7 დღეში. ტარო გაფრთხილებთ, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია, რომ შეინარჩუნოთ ურთიერთობა. შემდეგი საკითხი: კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ნახოთ აბა ამ ერთი კვირის განმავლობაში როგორ გამოიყურება ზოგადად. იცით რა არის ახლა ეს ინფორმაცია? მე მგონი ხვდებით თქვენ, რომ მხოლოდ ერთ კვირაზე არ ხდება. გესმით? აი რაღაცა მოვლენები შეიძლება გაგრძელდეს მერეც. მიიღეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ, თქვენი გაფრთხილებისთვის, თქვენ როგორც თქვენს გამაფრთხილებლად. და ფრთხილად გაიარეთ ეს პერიოდი, სადაც არის ისეთი მინიშნებები, რომ უნდა იყოთ ფრთხილად. აბა თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქაც გაფრთხილება. ინფორმაციას არ ვალამაზებ. რაც ამოდის, აი ეს არის. აქაც გაფრთხილება, თქვენ რომ გონიათ თქვენი პარტნიორი, ვინც არის, ვისთანაც ერთად მუშაობთ, ვისთანაც ერთად გაქვთ საქმე აწყობილი და გონიათ რომ ძალიან ერთგულია თქვენი, ცოტა ფრთხილად იყავით მასთან, რაღაც ამოვიდა აი ესეთი ინფორმაცია. ეს არის ზოგადად მეგობრობა. და ეს კი ძალიან დიპლომატიური პიროვნება, რომელიც შენიღბულია თავისი ინტერესებით მოქმედებს თქვენთან, როგორც აწყობს აი თქვენთან, აი ისეა. ძალიან ინტენსიურად, სხვადასხვაშორის, ინტენსიურად, ძალიან აქტიურად მუშაობს ეს პიროვნება. თქვენ ძალიან კარგად გიცნობთ, ძალიან კარგად თქვენს ბუნებას, თქვენს ხასიათს. არის აქ სიხარბის ნიშნებიც ჩანს. გესმით? და თქვენ ამ შემთხვევაში ხართ ძალიან მიამიტი. ძალიან, რო ვიტყვი, არ გინდათ რომ იფიქროთ ცუდი. მინდობილი ხართ ამ პიროვნებაზე და აი ეს ინფორმაციაც მე ვფიქრობ, რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კარიერაში, ბიზნესთან დაკავშირებით, რომ თქვენ გამოიჩინოთ მეტი ყურადღება თქვენს თანამშრომლებთან, თქვენს ბიზნეს პარტნიორებთან დაკავშირებით. შემდეგი საკითხი: ჯანმრთელობა. მომავალი კვირის
ჯანმრთელობა. ალბათ ნახოთ. ეხლა ისეთი პერიოდია ჩემოკარგებო, ძალიან მძიმე პერიოდი გვაქვს ადამიანებს, დედამიწის მოსახლეობას ამ კოვიდთან დაკავშირებით. ძალიან მძიმე. წამოვიდა მეოთხე ტალღა. არ ჩერდება კორონავირუსი, გვიტევს ეს უხილავი ბაქტერია, შეიძლება ითქვას მესამე მსოფლიო ომის ტოლფასია. მე ვფიქრობ, რომ ეს უარესია კიდევ, ვინაიდან ჩვენ ვერ ვხედავთ მას, საიდან მოდის გესმით, საიდან მოდის, საიდან გვიტევს. და თანაც დიდი კითხვის ნიშნებია, რომ დავძლევთ კი ოდესმე, აი ეს არის, დავძლევთ კი, უკვე რამდენი სიცოცხლე წაიყვანა, ხო? ღმერთმა ყველა კარგად ამყოფოს. მე მგონი მართლა აუცილებელია ვაქცინაცია. ეს არის ერთადერთი ხსნა და შველა ჩვენი სიცოცხლის. მართალია ვაქცინაცია არ არის თვითონ უვნებელი, მაგრამ ორი საშიშროებიდან ერთი, რომელიც უფრო ნაკლებად საშიშია ჩვენთვის, ის ავირჩიოთ რა, ოჯოგია რა. კარგით. აბა ვნახოთ ჯანმრთელობის თემა. მომდევნო კვირის პროგნოზი. ვნახოთ. ჯანმრთელობის თემა. მომდევნო კვირის პროგნოზი. ჯანმრთელობის თემა, კი ბატონო. რატომ დგეხართ შიშით? ნუ გეშინიათ ნურაფრის. თუნდაც იგივე წეღანაც ვისაუბრე კორონავირუსზე, ძალიან ისე მოკლედ და ისევ გავაგრძელებ, ძალიან ისე მოკლედ. ნუ გეშინიათ. კორონავირუს მკურნალობენ პოზიტივით, იცით თქვენ? პოზიტივით. პოზიტივი, რომელიც აუმჯობესებს ადამიანის იმუნიტეტს. დამცავ უნარიან მექანიზმს. მეტი სიყვარულით აღივსეთ, მეტი პოზიტივით აღივსეთ, თქვენი გულები აავსეთ მეტი სიყვარულით, ხალხო. მეტად დამთმენი იყავით, მიმტევებელნი გახდით. მიტევება აძლიერებს ადამიანის იმუნიტეტს 100-ჯერ. მიუტევეთ. ცუც გაგიკეთებთ ვინმე, მიუტევეთ თელი გული და სულით. და თუ შეძლებთ, რომ თქვენ მიხვიდეთ და ჩაიკრათ გულში და გადაეხვიოთ, აი ასმაგად დაგიფასებთ სამყარო და შეიძლება ის პიროვნება თქვენ მოაბრუნოთ კიდევაც, იცით, სიკეთის გზაზე. თქვენც ხომ განიკურნებით და გაჯანმრთელდებით და იმუნიტეტი გაგიძლიერდებათ და ის პიროვნებაც კიდევ, ის პიროვნებაც მოდრიალდება სიკეთის გზაზე. აი ორ საქმეს ერთდროულად გააკეთებთ. ორ საქმეს. სიყვარული თუ გადაგვარჩენს, სხვა ვერაფერი ამ სიტუაციაში. სიყვარული, დათმობა, მიტევება. აი აქ ჩანს თქვენი სასოწარკვეთილება. ყველაფერი კარგად იქნება. უბრალოდ თქვენი სასოწარკვეთილება და შიშები ჩანს. მეტი არაფერი. აბა ვნახოთ, როგორ დაძლევთ ამ შიშებს, ამ სასოწარკვეთილებას. სტრესი ჩანს კიდევ, სტრესში. აი ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან, ვერ ერთი წამით მივალდიქამდე. აი როგორც იქნა, როგორც იქნა. შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება აი ამ ინფორმაციამაც, რასაც მე გეუბნებით თქვენ ეხლა, რომ სიყვარული გადაგვარჩენს და მეტი პოზიტივი, მეტი დათვენა, მეტი მიტევება. შეიძლება ეხლა თქვენ, ვინც მისმენთ, ხო? შეიძლება თქვენ ძალიან დაგიჯდეთ აი ეს ჭკუაში და აი ასე განაგრძოთ თქვენი ცხოვრება, რომ იყოთ უფრო მეტად მიმტევებელი. გაგიკეთებთ ცუც ადამიანი? ნუ გაბოროტდებით. მიდით, გადაეხვიეთ. თუ თქვათ, გადახვევას ვერ შეძლებთ და ამისი ძალა არ შეგწევთ, მაშინ მიუტევეთ თქვენს გულში, გესმით, ცუც ნუ სურვებთ. შურს ნუ იძიებთ მასე, მიუტევეთ მთელი გული და სული და შეიყვარეთ ის. და თქვით გულში, რომ ღმერთო შეუნდე. მე მან ცუდი გამიკეთა. იმან დააშავა ღვთის წინაშე, სამყაროს წინაშე. მორჩა. თქვენი იმუნიტეტი გაიზრდება 100-ჯერ, 200-ჯერ. ბიოველი აი ესე გაფართოვდება ამ ლოცვით, აი ამ პოზიტიური მიდგომით, ამ სიყვარულით. და თქვენ იქნებით დაცული ყველანაირი ვირუსისგან, ყველანაირი ავანტყოფობისგან. თქვენი ორგანიზმი დაიწყებს გამოჯანმრთელებას.
ხო, ჩანს თქვენი გაძლიერება, გაძლიერება ჩანს, მაგრამ სანამ მოახდენ გაძლიერებას, ჩემო კარგო, გაქვთ რაღაცა სასოწარკვეთილება. სასოწარკვეთილება, რისი საფუძველიც არ გაქვთ. შეიძლება იცით რა არის, ზოგისთვის აი საფუძველი არაფერს არ წარმოადგენდეს, მაგრამ თქვენთვის, რომელსაც გაქვთ ყიფე ნერვული სისტემა, სუსტი ნერვული სისტემა, თქვენზე ეს მოქმედებს. თქვენ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, არაფერი. დაძლევთ ყველაფერს, სტრესით ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს. ჩაიტარეთ ფსიქოლოგთან რამდენიმე სეანსი. ჩაიტარეთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი ამ საუბრის მერე აღარ უნდა დაგჭირდეთ ფსიქოლოგი. თქვენ თუ გაიაზრებთ ამას, ძალიან მარტივია, სიყვარულით, დათბენით, მიტევებით. ეს ძალიან ადვილია. თქვენს განიკურნებით და ის პიროვნებაც შეიძლება დადგეს სწორ გზაზე. ორ საქმეს, ორ სიკეთეს ერთდროულად გააკეთებთ. შემდეგი საკითხი. ეს არის სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ურთიერთგაგება ადამიანებთან. აბა ვნახოთ. ურთიერთგაგება ადამიანებთან, ოჯახში, ოჯახის წევრებთან. ვნახოთ აბა როგორი იქნება მომდევნო კვირაში. როგორი იქნება? მომდევნო კვირაში როგორი იქნება თქვენი ურთიერთგაგება ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან, თანამშრომლებთან, ბიზნეს პარტნიორებთან? ნახოთ აბა როგორი იქნება მომავალი კვირა. გადასარევად მიდის ყველაფერი, მაყოფილი ხართ აი ყველამდე, რო იტყვიან, თქვენი სილაღე ჩანს, მინდა გაჩვენოთ ეს ბიზნეს პარტნიორობაში და ადამიანებთან ურთიერთობაში. მაყოფილი ხართ თქვენი საქმიანობით, თქვენი ბიზნესით, იმ ხალხით, ვისანაც ერთად მუშაობთ, ვისანაც ერთად საქმიანობთ. აი იცით როგორი პერიოდი გაქვთ თქვენ, რომ თქვენ თავს აძლევთ უფლებას, რომ დაისვენოთ, უშვებთ თქვენგან აი ყველანაირ საფიქრალს, ყველანაირ დარდს, ამის უფლებას აძლევთ თქვენ თავს. აი ისეთი პერიოდი გაქვთ, კმაყოფილების პერიოდი, ასე ვთქვათ, კმაყოფილების. მაგრამ აქვე ჩანს ხიბლი, რისიც უნდა გეშინოდეთ. ხიბლი არის ისეთი რამე, რაც ხუხულასავით შეიძლება დაენგრეს ადამიანს, ის შექმნილი, რასაც შექმნის, გესმით? ხიბლში არ უნდა ჩავარდეს კაცი. აქ არის მაგისი საშიშროება. თქვენ ჩანხართ უკვე ხიბლში, რაც არის წყალქვეშა, აი დინებები, საწინააღმდეგო, რომელიც შეიძლება მოგიტრიალდეთ თქვენ საქმიანობას საწინააღმდეგოდ. მოდით აბა ვნახოთ, სად მიგიყვანთ აი ეს ხიბლი, თუ თქვენ არ შეჩერდებით. ეს ხიბლი არის გასაშვები. თქვენ ფრენთ მაღლა, ძალიან მაღლა და ვერც აცნობიერებთ, რომ როგორი მტკივნეული ვარდნა შეიძლება იყოს. რაც უფრო მაღლა ადის ადამიანი, ის ვერ საზღვრავს იმ სიმაღლეს, ვერ საზღვრავს, უნდა სულ უნდა მაღლა. ეს ადრენალინია, ესმით ბედნიერების ჰორმონი გამოიყოფა, უნდა და უნდა სულ მაღლა მაღლა ასვლა და უკვე ის კონტროლი უკვე ეკარგება. აღარ იყურება ქვევით, გესმით? ქვევით აღარ იყურება და ის სიმაღლე იმდენად იზრდება, რომ ვეღარ აცნობიერებს კაცი, ვეღარ აცნობიერებს, რომელიც ხიბლშია. ვაი თუ ერთხელაც ჩავარდე დაბლა და ვაიმე, რა მელოდება, როგორი ვარდნა იქნება, რა მტკივნეული, გესმით? აი ამას ვერ უფიქრდება ადამიანი. აი ეს არის ზუსტად, ეს არის ხიბლი, გესმით? ეს არის ზუსტად ხიბლი, როცა ადამიანი ვერ აცნობიერებს ვარდნის მტკივნეულობას. აი თქვენ გადიხართ ბედის ბეწვის ხიდზე, ბეწვის ხიდზე. ძალიან ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო. ხიბლის გეშინოდეთ, შეინარჩუნეთ წონასწორობა. არ დავასახელებ ახლა ადამიანს, რომელიც არის მილიარდერი ჩვენ საქართველოში. არის მილიარდერი, მაგრამ შენარჩუნებული აქვს წონასწორობა. შენარჩუნებული აქვს და
არ არის ხიბლში გესმით? აი ეს მომწონს მე ამ პიროვნების, რომ ხიბლში არ არის. მას გააჩნია ის ინტელექტი, რომ შეინარჩუნოს, ესე იგი ქველმოქმედიც არის. მოკლედ არ მინდა ამაზე საუბარი, უკვე მიხვდებით ვიზედაც მაქვს საუბარი. Და მე ამ ადამიანში შეიძლება ყველაფერში არ ვეთანხმებოდე, მაგრამ აი ეს, აი ამ ხრივ მე გაოცებული ვარ. მისი ეს თვისება მე მაოცებს. როგორ შეუძლია, რომ აი ამ ხელა ქონების და ამ ხელა სიმდიდრის პატრონმა ესე შეინარჩუნოს თავისი ხასიათი, თავისი სული. გესმით? აი ეს სასწაულია და პირდაპირ მე მივმართავ ყველას, რომ მიბაძონ მას. აი მარტო ამაში მაინც, რომ მიბაძონ. ქველმოქმედი. და ამავე დროს მისი სული არის აი ესეთი შენახული. არ ფუჭდება, ასე მარტივად რო ვთქვა. არ ფუჭდება ეს დიდი ფული მას, მის სულს არ აფუჭებს. კარგით, შემდეგი. შემდეგი შეკითხვა, მოდით ახლა ესეთი შეკითხვა დაგვრჩა, რომ აი ამ კვირაში, ხო? აი ამ კვირაში რა სიტუაციასაც გეგმავთ, რა მოვლენასაც გეგმავთ, რა დიალოგიც გელოდებათ ადამიანებთან შეხვედრა თუ ადამიანთან შეხვედრა, როგორ წარიმართება? როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ დარო აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ ოშოძენ დარო ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? ისევ და ისევ სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ, ჩემო კარგო. მე მგონი ეს არის უფრო თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე ინერციით მოდის ახლა ეს ინფორმაცია უკვე. რასაც სახავთ თქვენ მომავალ კვირას, ეს უფრო ეხება არაპირად ურთიერთობას, არამედ უფრო თქვენს საქმიანობას, თქვენს კარიერულ საქმიანობას. სიფრთხილე, მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ, ჩემო კარგო, მეტი სიფრთხილე. და მეტი წინდახედულება. ხო, აი აქ არის ესეთი ინფორმაცია და ბოლოს ჩვენი საყვარელი ლენორმანი. აბა ნახოთ ზოგადად რას გვეტყვის ჩვენი ლენორმანი. ჩვენს აი ამ ინფორმაციის პარალელურად რაც ოშოძენ რომ გითხრათ. მოკლედ და კონკრეტულად, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული მომდევნო კვირას? უახლოვეს 7 დღეს. აბა ნახოთ როგორ ხედავს. როგორ ხედავს უახლოვეს 7 დღეს ლენორმანის ორაკული? როგორ ხედავს უახლოვეს 7 დღეს? როგორი იქნება ზოგადად, აი ყველაფერში, ყველაფერი ერთად, როგორი იქნება ზოგადად აი ეს ერთი კვირა? მოემზადეთ, შემოკარგებო, არ შეგაშინოთ არც ერთმა ინფორმაციამ. ეს იქნება მხოლოდ გაფრთხილება თქვენთვის და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული ამავე დროს. ეს არის ძალიან კარგი დარო ჩვენ აზეთნაირად გვეხმარება. აი ნახეთ. ამან არ შეგაშინოთ, ჩემო კარგო. არ შეგაშინოთ. ნამდვილად არასასურველი ინფორმაცია ამოვიდა, რაც არის გამაფრთხილებელი თქვენთვის. გესმით? კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ. აი ნახეთ. ფრთხილად იყავით, მზაკვრობას აქვს ადგილი. მომავალ კვირას თქვენ ამას შეამჩნევთ. თქვენ ამას შეამჩნევთ და ყურადღებით იყავით. კიდევ გეუნებით. არ ვალამაზებ ინფორმაციას. მე შემეძლო ახლა წყვეტა გამეკეთებინა ვიდეოსი და ამომეღო რაღაცა მაგალითად კარგი, ლამაზი ეთის აი ასეთი მაგალითად როგორი ეცამეთ. აი მაგალითად ეს შემეძლო ჩამესვა. ხომ გესმით? და ეს შემეძლო ჩამესვა და გამეხარებინეთ. რატომაც არა, მეც გამეხარდებოდა, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ იყოთ გაფრთხილებული და აი ამ გაფრთხილებით იქნებით თქვენ შეიარაღებული. ყველაზე არ რეზონირდება. მეზედაც რეზონირდება, ის თვითონ მიხვდება და იქნებით ფრთხილად. ეს არის უფრო სავარაუდო ბიზნესთან დაკავშირებული ინფორმაცია და საქმიანობასთან დაკავშირებული ინფორმაცია. ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს პერიოდი, მაგისი თქმა მინდა. ფრთხილად უნდა გაიაროთ. მოდით ახლა არ მინდა ახლა ასეთ ინფორმაციაზე დავასრულო მე საუბარი, ალბათ გეცოდინებათ რომ არ მიყვარს მე ასეთ
ინფორმაციაზე დასრულება და მოდითება პირად ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში. ანდა იცით რა? არა. აი ესეთ შეკითხვას დავსვა მაგალითად, სამყარო როგორ გიდგათ გვერდში? აი ამ სიტუაციაში. ამ სიტუაციაში, აი რაც რაზედაც მქონდა საუბარი განსაცდელზე, ხო? სამყარო როგორ გიდგათ გვერდში? ნახოთ. როგორ გიდგათ გვერდში სამყარო? აი ნახეთ, ჩემო კარგო, მოგეშინიათ. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი ეს თითქმის არის ტოლფასი განეიტრალების, თითქმის განეიტრალების ტოლფასია, რა ინფორმაცია წამოვიდა ზეღან. თქვენ ამ პრობლემას, აი ამ რაღაცა დაბრკოლებას გადაიტანთ, გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად და კიდევ უფრო კარგად წარიმართება თქვენი საქმე. კიდევ უფრო კარგად. აი, იცით რა, აი გამოცდილებით გაძლიერებული, რა გამოცდილებასაც გადაიტანთ, ხო? აი ეს იქნება სამყაროსმიერი გამოცდა, სამყაროსმიერი გაკვეთილი, რომელიც ალბათ აუცილებელიც არის, რომ თქვენ გაიაროთ. ხომ გესმით? აუცილებელიც. და აი ამ გაკვეთილის მერე უკვე რომ გაძლიერებული იქნებით, აი ამ შესანიშნავი გამოცდილებით, თუმცა აქვე გაფრთხილებთ, რომ ეს არ იქნება მთლად სასურველი გაკვეთილი თქვენთვის. ძალიან ფრთხილად გაიარეთ. და აი თქვენ გელოდებათ აი ასეთი გამარჯვება, ასე ვთქვათ. გამარჯვებით გამოდიხართ აი ამ განსაცდელიდან. თავარია გონივრულად მოიქცეთ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი გაშლა, რომელიც შეეხო უახლოვეს 7 დღეს. ეს იყო უახლოვესი 7 დღის პროგნოზი. ერთი კვირის პროგნოზი, ასე ვთქვათ. ვისაუბრეთ ყველაფერზე, პირად საკითხებზე, კარიერაზე, ბიზნესზე, სოციუმში თქვენს ურთიერთობაზე, თანამშრომლებთან ურთიერთობაზე და რა ვიცი, ზოგადად რაც არის საჭირო და სამყაროს თანადგომაზეც. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი შეიძლება ითქვას ძვირფასი პროგნოზები და აი ამ პროგნოზებით იყავით გაძლიერებული და შეიარაღებული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს აუცილებელია ამ მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით, მოწონებით. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად აროს გაშლის მსურველთათვის. 599-577-383. ვიმეორებ ნომერს 599-577-383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, რომელიც გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხებს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მეტი ინფორმაციისთვის დამირეკეთ. მინდა გისურვოთ, შემოკარგებო, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება, მშვიდობიანობა თქვენს პირად საკითხებში, კარიერაში და ბიზნესში და მოკლედ აი მშვიდობიანი კვირა გქონოდეთ. მშვიდობიანი კვირა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ აი ამ კვირის განმავლობაში. თქვენთან იყოს ღმერთი და სამყაროს ძალები, რომ იტყვიან თქვენი მფარველი ანგელოზები თქვენთან ყოფილიყვნენ. მოკლედ, აი ეს. მომავალ შეხვედრამდე, კარგად იყავით.